მოხაშიმ ცხოვრებმა მუსლიმებმა შაბათის ლოცვა სადავო შენობის გარეთ აღავლინეს, მათ არ შენობაში და არც ამ კრძალავი ლენტის შიგნით შესვლა არ უცდიათ. ლოცველებთან ათობით სამართალდამცავი იყო მობილიზებული, თუმცა არანაირ ექსეს ადგილი არ ქონია. ისე ვავაგრძელებთ ასე ლოცვას. ყოველ დღე ესე იქნება? ყოველ დღე ასე იქნება. აი ახლა ზამთარი მოდის, აცივდება, თოვლი მოვა, ახლაც წვიმს და ამ პირობებში გააგრძელებთ? კი. მუსლიმები ამბობენ, რომ არავისთან შეწინააღმდეგებას და არაფრის გაპროტესტებას არ აპირებენ. დღეს ადგილობრივები მედიასთან საუბარსაც თავს არიდებდნენ. ჩვენს ინსულტეს კიდევ ვინარჩუნებთ. არავითარი პროვოკაციას არ ვაწყობთ შენ ახლა. როგორც თან მათ შემოკრეს, იმას არ ეხებით არანაირად და დანარჩენ ჩვენს ინსულტეს ისე ვინარჩუნებთ. მეტიაკაც კომენტარს აღარ გავაკეთებ. წამო. წამო, წამო. ხო, მაგრამ თქვენ სულ იარ მიდა. 20 წელი არ საქმეზეა, 20 წელია. ona mokhedo mokhedo va ra tu arada ra ari vamasarade ra ari მუსლიმები აცხადებენ, რომ მათ სასულიერო ლიდერებისგან არანაირი მითითება ან შენიშვნა არ მიუღიათ. და არც ორი დღის წინ ადიგენში ქრისტიანი და მუსლიმი სასულიერო ლიდერების შეხვედრის შესახებ არაფერი იციან. პროგრამი არ ვიცი არაფერი. ვერ გეთქვა. აგე შეიძლება შეიძლება ვინმე მიცოდეს, მე არ ვიცი არაფერი. აპირებთ ესე გაგრძელებას. ვიდრე? რა თქმა უნდა, ვიდრე თვითონ ხელისუფლება არ გაგვიხსნის სალოცავს. ამ დროისთვის მოხეში სიმშვიდია შენობას ისევ ამკრძალავი ლენტი აკრავს და მიმდებარე ტერიტორიას სამართალდამცავები აკონტროლებენ.